მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბრობთ გადაცემაში მეტად მნიშვნელოვან პრობლემაზე, ძუძუს კიბოსთან დაკავშირებით და აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს თვე ოქტომბერი ზუსტად ძუძუს კიბოსთან დაკავშირებით არის ცნობიერების ამაღლების თვე წოდებული და მას ვარდისფერ ოქტომბრად მოიხსენიებენ. სწორედ ამიტომ ჩვენც ვუერთდებით, ასე ვთქვათ, ცნობიერებასთან ამაღლების კამპანიას და შევეცდებით კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს მსმენელს, თუ რა არის ძუძუს კიბო, რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზები, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, პრევენციის თვალსაზრისით როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან ძუძუს კიბო. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხებს შპს ლელას დირექტორი, ექიმი რადიოლოგი დალი ქოზაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო დალი და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. გამარჯობა, თქვენც მადლობა მობრძანებისა და პატივისათვის. ქალბატონო დალი, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, აი ვარდისფერ ოქტომბერი აღნიშნე და აი ამასთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს, რას ნიშნავს, როდის ჩამოყალიბდა და რატომ გახდა საჭირო, რომ სწორედ ასე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლების თვე ყოფილიყო ეს ოქტომბერი ძუძუს კიბოსთან დაკავშირებით. 1993 წელს ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციამ ოფიციალურად წარღადგინა და დაარსა ოქტომბრის თვე ვარდისფერ თვედ. ეს არის ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების კომპანიას. ეს გახდა აუცილებელი, იმიტომ რომ ყოველწლიურად ძუძუს კიბოს დაავადების გამო გარდაიცვალა ძალიან ბევრი ქალბატონი და ამიტომაც ჯანდაცვის სახელმწიფო, ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოაცხადა ეს ცნობიერების ამაღლების თვეთ, რომ რაღაცნაირად შემცირებინა აი ეს ძუძუს კიბოს დაავადების გარდაცვალების რისკ ფაქტორების დასადგენად. ამ თვეს, ოქტომბრის თვეს, ყველა ქალაქში ტარდება ოფიციალური ღონისძიებები. მაგ ღონისძიებებში მუშაობენ მარტო და მიიღებენ მონაწილეობას მარტო საავადმყოფოები და ექიმები კი არა, არამედ სხვა მრავალი ადამიანები. მათ შორის არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, არიან მსახიობები, არიან ტელევიზია, რადიო. ეს საჭირო გახდა იმის გამო, რომ ყოველწლიურად დაავადებათა რაოდენობა იზრდება და იზრდება. შარშან მაგალითად, მსოფლიოში გამოვლინდა 1,250,000 ძუძუს კიბოს დაავადებული ქალბატონები. ამიტომაც სხვადასხვა ღონისძიებები იწვევენ ყურადღებას, რათა მოვიპოვოთ ქალბატონების ყურადღება, რომ მათ შეძლოთ ნაადრევად დაადგინონ ძუძუს კიბოს დაავადებები. ჩვენ შევეცადეთ დღეს ჩვენს გადაცემაში, რომ ვარდისფერი ფერით, ზუსტად ეს ლენტა, რაც ორივეს გვითკეთი ამას და ჩვენ სტუმარს, ანუ მოგვეწოდებინა მოსახლეობისთვის, რომ პრევენციის თვალსაზრისით შეიძლება რომ კონსულტაციები ჩაიდაროს. დიახ, საქართველოშიც დიდ ქალაქებში ტარდება ეს ღონისძიებები, მაგრამ მე ვერ ვიტყვირო ჩვენ რეგიონში რაღაცნაირად ყურადღება მიექცია და მე შევმაგ წინა დადება, წელს ახლა თუ ვერ გამოვა, ყოველწლიურად შემდეგ წლიდან რაბათის ციხე, რომ იყოს შეფერადებული ვარდისფრა და ამით მივაქციოთ ჩვენი მოსახლეობის ქალბატონების ყურადღება. ყველა დაინტერესდება, რატო არის ეს ციხე ვარდისფრა და ნებისმიერ მერე გავლელს უკვე ეცოდინება, რისთვის არის განკუთვნილი ეს თვე და უფრო ხშირად მოგმართავენ მერე ჩვენ, რომ აღმოუჩინოთ დროული დახმარება. სწორედ ამიტომ სოფრიოსში იმართება ხოლმე მსგავსი ტიპის საქართველოში, დედაქალაქში თბილისში არის თუ ანძა ვარდისფრად ნათება ამ თვეს და ასევე იფერის კოშკი და სხვადასხვა ღირსშესანიშნაობები. ეხა უშუალოდ რომ გადავიდეთ, ქალბატონო დალი, ძუძუს კიბო ზოგადად, აი რა არის, რა ტიპის დაავადება და თქვენი საუბროთ რომ საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა, ორი სიტყვით ამაზეც რომ გითხრათ, ძუძუს კიბოს შესახებ როგორი დაავადება. კი ბატონო, მე ვარ ახლა ექიმი რადიოლოგი, მუშაობ ამ სფეროში 25 წელიწადი. რაც შეეხება ახლა ძუძუს კიბოს, ახლა უფრო მეტად ჩართულები არიან მაგაში მამოლოგები, უშუალოდ მაგის სპეციალისტები არიან, მაგრამ ჩვენ როგორც ექიმი ეხოსკოპისტები ყველანაირად ვეხმარეთ და მხარში უდგავართ მაგ ექიმებს. ახლა რაც შეეხება ძუძუს კიბოს, ეს არსებობს ძალიან ბევრი დაავადებები, ეს არის მასტოპატიები, მასტიტები, ფიბროადენომები, კისტები და ძუძუს კიბო. ნუ წინა ჩამოთვლილები ეს არ არიან,
ავთვისებიანები ყველაზე რთული არის ეს ძუძუს კიბო. მე მინდა ცოტათი პოპულარულად აგიხსნათ, რომ ყველა მოისმინოს და გაიგოს, რომ ეს ძუძუ არის სათუთო ორგანო. ნორმალურ ქსოვილში ჩდება პათოლოგიური უჯრედები, რომლებიც თავის მსგავსად მრავლდებიან და ეს ავთვისებიანი სიმსივნეები აზიანებენ მარტო ჯანმრთელ ქსოვილს კი არა, სადაც უკვე ჩაისახა ეს პათოლოგიური უჯრედი, არამედ გამრავლების პერიოდში მაგათ შეუძლიათ გავრცელება გაიარონ სხვა ორგანოებში, რასაც ჩვენ მეტასტაზებს ვეძახით. ამიტომაც ჩვენ დაინტერესებულები ვართ, რომ ყველანაირად შევეცადოთ, რომ დასაწყისშივე აღმოვაჩინოთ ჩვენ ეს დაავადება, რომ სწორედ გადავამისამართოთ მერე პაციენტები სპეციალურ დაწესებულებებში. კი ბატონო, აი ძირითადად გამომწვევი მიზეზი არის ესე გამოკვლეული, რა შეიძლება ჩაითვალოს, რომ იწოდეს ძუძუს კიბოს. ან რისკ ჯგუფები თუ არიან, ვისაც შეიძლება განუვითარდეს მომავალში, ასაკობრივი თუ სხვა თვალსაზრისით თუ შეგვიძლია გამოვყოთ? იცით, აი ზოგადად აი წლების განმავლობაში, რასაც მე მუშაობ, არ შეიძლება რომ თქვათ, რომ აი დადგენილია ერთადერთი რაღაცა მიზეზი, რომელიც იწვევს ძუძუს კიბოს. მაგრამ არსებობს ძალიან ბევრი რის ფაქტორი, რომელიც იწვევს აი მაგ ძუძუს კიბოს განვითარებას. პირველ რიგში მინდა თქვა, ეს ის ფაქტორებია, რომელიც არის დაკავშირებული ბუნებასთან. თუ ადამიანი ცხოვრობს რადიაციულ ზონაში, აი ეგ პირველ რიგში იწვევს ძუძუს კიბოს გაჩენას. შემდეგ რის ფაქტორებს ეკუთვნის ჰორმონალური ფუნქციის დარღვევა, როცა მენსტრუალური ციკლი დარღვეული, ან ჭარბი არის, ან ხშირი არის. თუ მაგალითად მენსტრუალური ციკლი დაიწყო ადრე 11 წლამდე ასაკში, ან თუ 50 წელზე ზევით კიდევ გრძელდება, ეგეც შედის რის ფაქტორში. ეგრევე რის ფაქტორში შედის გენეტიკური, რო ვთქვათ, აი ოჯახური დაავადებათა შორის, როცა დედას ან ბებიას ჰქონდა აი ეს დაავადება. კიდევ ნერვიულობა, სტრესული სიტუაციები, უძილობა, ჭარბი წონა. თუ ნაპრიმერ გოგონები 16 წელზე ზევით არიან და ჭარბი წონა აქვთ, მაგათაც უკვე მიდრეკილება ექნებათ ძუძუს კიბოს გაჩენისა. კიდევ რა შეიძლება ახლა გავიხსენოთ, კიდევ ხომნა შეიძლება კიდევ იყოს არასწორი კვება, როცა ძალიან ბევრს ცხიმიანს ჭამთ, როცა არის მავნე ჩვევები, რაც შეეხება უზომოდ დიდი სიგარეტის მოწევა, ალკოგოლის მიღება და ალბათ კიდევ არის სხვა მიზეზები, მაგრამ საკმარისია ძირითადი გამომწვევი მიზეზებად შეიძლება ჩაითვალოს ეს რის ფაქტორები არის და იძახია, რომ თუ რაიმე სამი რის ფაქტორი არის, აი პაციენტში უკვე საკმაოდ ყურადღებით უნდა ვიყოთ მაგ პაციენტების მიმართ. ყურადღებასთან თვალსაზრისით მინდა კითხოთ, ანუ რას უნდა მიაქციონ ყურადღება, აი რით ვლინდება თავდაპირველად, ანუ რა უნდა გააკეთოს ქალმა, რომ იხდეს შესაძლოა ქონდეს თუ არა დასაწყისი სტადია თქვა ძუძუს კიბოს? იცით რა სიტუაცია, ძუძუს კიბო არასოდეს თავს კივლით არიჩეს, ამიტომაც რთული არის მაგის დიაგნოსტიკა. თვითონ ქალებმა უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენ თავს და შევძლოთ ჩვენ თვითონ აღმოვაჩინოთ აი რაიმე წარმონაქმნი. ამიტომაც პირველ რიგში არის ეს თვით დათვარიელება ტანის. ამიტომაც ჩვენ ქალებს თავაზობთ, რომ თვეში ერთხელ შეძლონ მაგათმა თვითონ თავის ხელით აი კერდის გასინჯვა. როგორ ხდება ეს? პროსტე მინდა 1-2 წუთით ვისარგებლო და აი ამ კამპანიაში ჩავერთო, მინდა 1-2 წუთით ხო აუხსნა, რამდენად შევძლებ მე ახლა რადიოთის აგიხსნათ. მაგრამ სასურველია, რომ როგორ მოვიქცეთ, სარკის წინ უნდა მქონდეს კერდი გაშიშვლებული. სასურველია, რომ წავისვათ რაიმე აი დუშგელის მსგავსი რაღაცა კრემის, რატომ რომ თითებით შევძლოთ ძალიან ნაზად გადავადგილოთ და ყველა კერდის უბანი დავათვარიელოთ. ამიტომაც ჩვენ ქალები რომ მოდიან გასაცინჯად, სულ ყოველთვის ვასწავლით, როგორ უნდა მოიქცეთ. სასურველია, რომ აბანოს, როცა ქალი ბანაობს ახლა აი მაგ პერიოდში, როცა უკვე რა ქვია დუშგელს ისმევს, აი რბილი
არის უკვე ქსოვილი, ცოტათი მოზეთო ტიპის არის და უკვე შეუძლიათ მაგან გაეჭიოთ. როგორ უნდა გაეჭიოთ? პირველ რიგში უნდა სარკის წინ დადგენ, ჩამოუშვა ხელები და თვარიელო სიმეტრიული არის თუ არა მკერდი, გამობერილი ადგილები არის თუ არა. მერე უნდა აწიონ ხელები მაღლა და დათვარილო ნეგრი, არის თუ არა გამობურცული ადგილები ან შეწეული ადგილები იღლის ფოსოში მკერდზე. უნდა დათვარიელონ კანის ზედაპირი რა მდგომარეობაშია, ხო არ არის რაიმე დეფექტი, სიცითლე ხომ არ არის. უნდა ნახონ, როცა გარეგნულად დათვარიელება ხდება, მერე სასურველია, რომ ხელითაც უკვე პალპაციის მიხედვით ყველა მონაკვეთი მკერდის მარჯვნა და მარცხნა ხელი დათვარიელდეს. ზოგადად ეხლა სთავაზობენ, რომ წოლიარ მდგომარეობაში უფრო იოლია დათვარიელება, მაგრამ ასეც შეიძლება. ესე იგი, პალპაციით ძალიან იოლი არის, რომ თვითონ ქალმა აღმოაჩინოს სიმსივნური წარმონაქმნი, რომელიც არის 25 მმ-ზე ზევით, ხო და მოგმართოს ჩვენ. ეგრევე, ესე იგი, მკერდის დათვარიელების შემდეგ აუცილებლად ქალმა უნდა დათვარიელოს იღლის ფოსური, ნახოს ხომ არ არის გადიდებული ლიმფური ჯირკვლები. ხელი დათვარიელის პერიოდში ქალი გრძნობს, ესე იგი, არის კვანძოვანი წარმონაქმნი თუ დიფუზურად არის განკლუებული მკერდი, ხო და თუ რაიმე შეამჩნია, ეგრევე უნდა მოგმართოს ჩვენ უკვე. თუ ეხო სკოპისთან ვერ მიდის და პირობები არ აქვს ან იმ ქალაქში არ არის, შეუძლია ნებისმიერ გინეკოლოგსაც მიმართოს, იმიტომ რომ ყველა ქალაქში არ არის მამოლოგი და გინეკოლოგებსაც შეუძლიათ აღმოუჩნდნენ დახმარება. მაგის გარდა ნინდა კიდევ ვთქვა, როგორ სიხშირით უნდა გაესინჯონ ქალები. ესე იგი, 16 წლიდან 35 წლამდე სასურველია, რომ მამოლოგთან მიმართონ 3 წელიწადში ერთხელ და გაიარონ მკერდის გამოკვლევა. 35 წლიდან 45 წლამდე 2 წელიწადში ერთხელ და 45 წელზე ზევით უკვე სთავაზობენ წელიწადში ერთხელ. ეს კონსულტაცია საკმაოდ საინტერესო რჩევები იყო ჩვენ სახლის პირობებში, როგორ შეიძლება, მაგრამ თქვენ რადიოლოგი ბძანები და ექოსკოპიაზე, რამდენად მნიშვნელოვანი არის ექოსკოპია, რა ჩანს ამ შემთხვევაში მაგაზეც რომ ისაუბროთ და რამდენად ხშირად მოგმართავენ თქვენ და რამდენად აი დროული შეიძლება აღმოჩნდეს ეს ექოსკოპიური დათვალიერება და რამდენ ხანში ერთხელ არის მიზანშეწონილი ქალის ვიზიტი თქვენთან. არა, ჩამოთვალე რომ ხო რა მინდა თქვა, რომ ეხლა ეს მკერდის სიმსინე საკმაოდ გაახალგაზრდა თუ ადრე ჩვენ 45 წელზე ზევით ხვდებოდა უფრო ხშირად, ეხლა ეს კიბო უკვე 40 წლამდე ხვევით ხვდება ეს სიმსინე. ამიტომაც ექოსკოპიური გამოკვლევას მე ვთვლი, რომ საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს რაიონში. ეხლა ჩვენთან ეხოსკოპიურ გამოკვლევა საკმო დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ გული მწყდება, რომ პროფილაქტიკის მიზნით ჩვენთან მიმართიონობა არის ძალიან ძალიან დაბალი. ძირითადად ჩვენთან მოდიან, როცა ქალბატონები თვით დათვარიელებით გრძნობენ რაღაცა დისკომფორტს მკერდის მიდამოში. ჩვენთან რომ მოდიან უკვე, ჩვენ ეხოსკოპიურ გამოკვლევას უტარებთ მკერდის დათვარიელებას, ეგრევე რეგიონალურ ლიმფურ ჯირკვლებს და ეგრევე ვაგზავნით უკვე თბილისში სათანადო ცენტრ. დანარჩენს უკვე თვითონ უკვე მამოლოგი ადგეს, რა მკურნალობა ჭირდება. პირველ რიგში, конечно, ჯერ აკეთებენ ეგენი გამოკვლევას. თბილისში საკმაოდ მრავალფეროვანი გამოკვლევა ტარდება. ეგ არის პუნქციური ბიოპსია, საკეთებენ ეგენი მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიას, კონტრასტით აკეთებენ, მამოგრაფიებს აკეთებენ. ეხლა კიდე აკეთებენ იმუნოგისტოქიმიურ გამოკვლევებსაც და სასიხარულო რომ თბილისში საკმაოდ ძლიერი ცენტრები არიან, რომლებიც საკმაოდ კაი დახმარებას უწევენ ჩვენ ქალბატონებს. მთავარია, რომ ქალბატონებმა დროულად მოგმართონ ჩვენ. მინდა გითხოთ, ანუ პრევენციის თვალსაზრისით, აი წინასწარ რა კვლევები შეიძლება ასევე ჩაიტაროთ? ანუ სკრინინგი არის ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა და რამდენად მნიშვნელოვანი არის სკრინინგი, აი ამაზეც რომ ვისაუბროთ და ჩვენს რეგიონში თუ ხდება, თუ ტარდება? სკრინინგს მე ვთვლი, რომ აი ძუძუს, კიბოს წინასწარ დადგენის დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან მიხარია, რომ სახელმწიფო პროგრამამ გაითვალისწინა ეს და დაარსა ეს სკრინინგ ცენტრები. ახალციხეში ჩვენთან არსებობს სკრინინგ ცენტრი და მან გვიკეთებენ ჩვენ უფასოდ მამოგრაფიებს, იქვე არის ექიმი მამოლოგი, მაგრამ იქაც ვერ ვიტყვი, რომ მიდიან პაციენტები პროფილაქტიკის მიზნით. იქაც მიდიან პაციენტები, როცა რაღაცა პრობლემა აქვთ და სასურველია, როგორც გითხარით,
დაგერა იქაც შატარდეს, ესე იგი 16 წლიდან კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ყველამ კარგად დაემახსოვრო, რომ 16 წლიდან 35 წლამდე 3 წელიწადში ერთხელ მაინც მიმართოს სკრინინგს, 35 წლიდან 55 წლამდე 2 წელიწადში ერთხელ და 55 წელზე ზევით წელიწადში ერთხელ მაინც მიმართოთ. აი სასურველია მე როგორმე შეხვდეთ კიდე მაგ სკრინინგ ცენტრის დირექტორს და მე მგონი ის უფრო სრულფასოვანი ინფორმაცია და დეტალურად მოგახსენეს რამდენად არის თვით მომართვიანობა პაციენტების. ეგენიც ყველანაირად ცდილობენ, მე ინფორმაცია მაქვს, რომ დადიან სოფელ და არეკლამებენ ამ სკრინინგს. უფასო ხომ ეს რაღაც კატეგორია ასაკიდან გამომდინარე. 40 წელზე ზევით ყველაფერი უფასო აქვთ მაგად და მითი თანამშრომლები მართლა ეს სოფელ დადიან და თხოვენ ქალბატონებს, რომ რაღაცნაირად მოიპოვონ დრო, საშუალება, რომ მივიდნენ და გამოიკვლიონ სარძევე ჯირკვლები. აი ცოტა მინდა ვისაუბროთ ასევე კუნალობასთან დაკავშირებით. როგორ მიმდინარეობს კუნალობა უკვე როცა დადგინდება, რომ არის სიმსივნე, ასე თქვა კიბო მკერდის. რა ტიპის კუნალობები შეიძლება იყოს და როგორ ტარდება კუნალობა? იცით, კუნალობები სხვადასხვა არის, მაგით ფუნქციებში ჩვენ არ ვერევით ექიმი რადიოლოგები, ეს უკვე თვითონ ადგენენ მამოლოგები დიდ ცენტრში. თვითონ პაციენტზე მაგათ პროტოკოლები აქვთ უკვე აღნიშნული. ზოგს მაგალითად ჯერ ოპერაციას უკეთებენ და მერე უკვე ქიმიოთერაპიას და კიდე სხვა ჩარევები აქვთ მაგათ, გორმონათერაპიები უკვე ჩვენ უკვე მაგ პროტოკოლებში არ ვერევით, იმიტომ რომ ჩვენ მაგის სპეციალისტები არ ვარ და არ გვაქვს უფლება რაღაცნაირად ჩავართ მაგის საქმიანობაში. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ კაი სპეციალისტები ყავს ჩვენ თბილისში და შეგი შეუძლია ნებისმიერ ქალს ენდოს მაგით მკურნალობაში. პროტოკოლები აქვს გათვლილი მაგათ უკვე ყველა ტიპის უჯრედულ სიმსივნეზე, ამიტომაც საკმაოდ დიდი იმედებით ვართ, რომ ეს კიბო არის დამარცხებადი, ამიტომაც მინდა უთხრა, რომ კიბო ეს არ არის განაჩენი, თუ დროულად მოგმართავენ ჩვენ, შემდგომ განკურნების შემდეგ შეიძლება მაგ კიბომ არც კი იჩინოს თავი. კი შეიძლება განმეორებათ იყოს მეორე მკერდზე, მაგრამ ძირითადად მერე უკვე ქალები იმყოფებიან მეთვალყურეობის ქვეშ უკვე და საკმაოდ კარგი დინამიკა აქვთ ამ ქალბატონებს. აი ეთერის ბოლოს მინდა რომ სწორედ ამით დავამთავროთ, რამდენად განკურნებადი არის და რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდი და გარდა იმისა, ვინც დაამარცხა კიბოს სიმსივნე, ასე ვთქვათ, რამდენ ხანში ერთხელ არის საჭირო კონსულტაციებზე მისვლა, თუნდაც თქვენთან ექოსკოპიაზე და სხვა ტიპის რაკვლევები ტარდება, რომ ყურადღებით იყვნენ და არ მოხდეს განმეორებით იგივე ფაქტი, ვინც უკვე დაამარცხა. თქვენთან საკმაოდ კაი სპეციალისტები არიან თბილისში და როცა პაციენტი იკეთებს გამოკვლევას, მკურნალობას, შემდგომ ოპერაციის ჩარევას, სულ ყოველთვის ექიმი უწერს დანიშნულების ფურცელში, რამდენჯერ ერთხელ უნდა გაიაროს, რა ქვია, გამოკვლევა, რა გამოკვლევებს იტარებს, ამიტომაც თვითონ პაციენტი უნდა იყოს დაინტერესებული, რომ შეასრულოს ექიმის დანიშნულება. რაც მინდა თქვა, სამომავლოდ მიხარია, რომ დღეს მე დამპატიჟე და რაღაცნაირად ამ ვარდისფერ ოქტომბრის მე ჩავერთე კომპანიაში, მინდა აი თქვენი ეთერით მივმართო ყველა ქალბატონს, რომ როგორმე შეძლონ, მარტო იმის დროს კი არა, რომ აღმოაჩენენ კერში რამე წარმონაქმნებს, არამედ პროფილაქტიკის მიზნით მაინც მოგმართონ ჩვენ გასასინჯად. ახალციხეში სკრინინგ ცენტრიც არსებობს, ექოსკოპის კაბინეტებიც არსებობს, გინეკოლოგებიც არსებობენ, ამიტომაც როგორმე აი თქვენი ეთერით მინდა მოუწოდო ჩვენ ქალბატონებს, იყონ ყურადღებით თავის ჯანმრთელობის მხრივ. ველოდებით ყველა ქალბატონს ჩვენთან გასასინჯად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის, რეკომენდაციებისთვის, რაც ჩვენს მსმენელს მიეცით, ქალბატონო დალი. ნამდვილად ვორთდები ჩვენ სამ კამპანიას ვარდისფერ ოქტომბერს. მე შევახსენებ ჩვენ მსმენელს, რომ დღეს საუბრობდით ძუძუს კიბოსთან დაკავშირებით, თუ რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზი, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რა სიმპტომები ვლინდება და პრევენციის თვალსაზრისით რისი გაკეთება შეიძლება. საკმაოდ ბევრი რამის გაკეთება არის შესაძლებელი, რომ თავიდან ავიდრიდოთ ძუძუს კიბო. სწორედ ვარდისფერი ოქტომბერი არის ცნობილი
ცნობილი ეს 2 ოქტომბრის ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა ვუერთდებით ამ კამპანიას. მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ რომ გაესინჯოთ ხშირად არა ჩვენი რეკომენდაციების თვალსაზრისით, როგორც ექიმა უკვე აღნიშნა. Და დაგემშვიდობებით მომდენო 5 შაბათამდე ჯანმრთელობას გისურვებთ და მინდა დავასრულო იმ ფრაზით, რომ კიბო არ არის განაჩენი ნამდვილად და ვუერთდებით ჩვენს ამ კამპანიას. მადლობა ქალბატონო დალი, დაგემშვიდობებით, კარგად ზრუნდებოდეთ. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო 5 შაბათს დაგიბრუნდებით ნახვამდის.